გესალმებით, მესალმებით თქვენს მაყურებელს. კრიზისგან სანამდვილად მეც მაქვს, თუმცა მეც თანამ გეოპოლიტიკურ განზომილებაზე გადავალ, პრინციპში ვიტყოდი შიდა კრიზისებს და იმ სოციალურ უიმედობას, რომელიც ჩვენ საზოგადოებაშია და სამწუხაროდ არსებული პოლიტიკურად პოლარიზებული ველი ჩვენ არ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენი მოქალაქეების რეალურ პრობლემებზე და გამოწვევებზე ვილაპარაკოთ. ხო, ჩვენ ყველა ცემით ვხედავთ, რომ სოციალური მდგომარეობა ქვეყანაში არის გაუარესებული. ეს უკავშირდება სიღარიბეს, პანდემიის ფონზე შექმნილ კრიზის, ეკონომიკურ უთანასწორობას და თქვათ იგივე იმ ძალიან მაღალი გარდაცვალების ციფრებს, რომელიც პანდემიას უკავშირდება, თუმცა ვხედავთ, რომ ის რეალური სოციალური და ეკონომიკური გამოწვევები, რომელიც არის არამხოლოდ ეკონომიკური პრობლემა, არამედ პოლიტიკური პრობლემა საბოლოოდ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, როგორ და სწორედ ჩვენი ხალხის სოციალური მოწყობის გამოყენება და ინსტრუმენტალიზება პოლიტიკურად ხელისუფლების მხრიდან და როგორ არის ხო ეს ხმა და ეს საჭიროება მთლიანად გამოდევნილი დღის წესრიგიდან, ხო მთლიანობაში იწვევს იმას, რომ ადამიანების ძალიან დიდი მასები ამ პოლიტიკური პროცესებიდან გამოდევნილია. მეორე ტიპის კრიზისი და მანიპულირების საგანი შეიძლება გახდეს. კარიერა ქვეყანა მით უფრო ადვილია, მის იძულება ყიდვას არჩენოთ, ასე ვთქვათ. და ეს იმ ფონზე როდესაც ჩვენ თითქმის არ გვესმის, ვთქვათ, იმგვარი პოლიტიკური ჯგუფების ხმა, რომელიც აი ამ წუხილებს რაღაცნაირად წარმოადგენენ პოლიტიკურ დღესწესრიგში. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი კრიზისი, ეს უკავშირდება ნამდვილად პოლიტიკურ და ინსტიტუციურ კრიზისს. ჩვენ არც ერთი მიმართულებით არ გვაქვს გაუმჯობესება სახელმწიფო ინსტიტუტების შენებლობაში თუ ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით და რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძიმე გავლენას ახდენს ზოგადად სახელმწიფოს განვითარებაზე და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, ეს არის აშკარა იზოლაციონისტური პოლიტიკა საგარეო. ჩვენ ამ დღეებში და წინა თვეებშიც ვისმენთ ძალიან ძიმე განცხადებებს, მათ შორის ევროპარლამენტარების მხრიდან, სხვა პარტნიორების მხრიდან, სადაც ისინიც უკვე მიუთითებენ აი ამ ფუნდამენტური არჩევანის თუ გზაბნეულობის პრობლემაზე ჩვენი ქვეყნის მიმართ. თუმცა სამწუხაროდ აი ამ ტიპის კრიზისების მიუხედავად ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკური გამოსავალი არ ჩანს. ამ კრიზისების გაღრმავებას და ნორმალიზებას აკეთებს ქართული ოცნების ხელისუფლება და პრინციპში ეს მე მგონია რომ მათი სტრატეგიული არჩევანიც არის, იმიტომ რომ სწორედ ამგვარი კონფლიქტი მას აძლევს შესაძლებლობას გადაფარო საკუთარი პასუხისმგებლობა შექმნილ კრიზისებზე. ხო, მაშინ როდესაც იგივე ფასები არის კატასტროფულად აწეული და ადამიანებს ყოველდღიურად უბრალოდ გადარჩენის სირთულეები უდგა და ეს არის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, ისინი სწორედ ამ პოლიტიკურ სპექტაკლებს, მტრის ხატის შექმნას ქქნიან იმისთვის, რომ ეს კრიზისები გადაფარონ. თუმცა მეორე კიდევ უფრო სარისკო ვთქვათ პროგნოზი, რაც შეიძლება რა ქონდეს, ეს არის ის, რომ რეალურად ქართულ ოცნებას აღარ დარჩა სხვა რესურსი მის ლეგიტიმაციის შენარჩუნებისთვის, არც ეკონომიკური, არც ინტელექტუალური, არც სოციალური და სწორედ რეპრესიული აპარატი და ავტორიტარული მექანიზმები არის ის, რითაც ის საკუთარ ძალაუფლებას გადაარჩენს, ამიტომ მას ეს პოლარიზება შეიძლება ითქვას, რომ ის ძალაუფლების გადაჭრა. აი ამ სპირალიდან გამოსვლის გამოსავალზე მოგვიწევს საუბარი შემდეგ წრეზე, ასე ვთქვათ.